დღის მთავარი სიახლეებით თქვენ უყურებთ საინფორმაციო გამოშვება კურსორ სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. Ფუჩი გაზიფიცირების პროცესი განახლდა. ამჟამად შიდა საქალაქო ქსელების მოწყობა მიმდინარეობს. Როგორც ოკარ ჯორჯიას ფუთის სერვის ცენტრში ამბობენ, სამუშაოები დაჩქარებული ტემპით გაგრძელდება. Ფუჩი შიგა საქალაქო მიწისქვეშა გასადენების ქსელის მოწყობის სამუშაოები განახლდა. Ქალაქში გაზიფიცირების პროცესს სოკარის დაკვეთით შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინტერგაზ ბათუმი ახორციელებს. Სამუშაოთა მწარმოებელი ამბობს, რომ სამშენებლო მასალების მომარაგებაში გარკვეული ხარვეზები იყო, რამაც გაზიფიცირების პროცესის შეფერხება გამოიწვია. Ამ ეტაპზე კი სამუშაოები ინტენსიური ტემპით მიმდინარეობს. Მასალები შეკვეთილი ჰქონდა, უბრალოდ ჩვენსგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო თურქეთიდან ვერ მივიღეთ როულად მასალები. Ანუ თურქეთიდან მოხდა შეფერხება მასალებს. Ეხლა მასალები მომარაგებული გვაქვს. კონკრეტულად ეხლა ხდება პარკის უბანში მუშაობა მიდის და ინტენსიურად არა თქო უნდა გაწყვეტი. ინტერგაზ ბათუმის მიერ მიმდინარე სამუშაოებს მეთვალყურეობას სოკარის ფოთის ბიზნეს ცენტრი უწევს. ცენტრის დირექტორი ამბობს, რომ ამ დროისათვის მოსახლეობის 10% ბუნებრივი აირი მიეწოდება. მისივე განცხადებით, რამდენიმე თვის წინ კუნძულის უბანში დაუდგენელმა პირებმა დგარებზე არსებული ჩამკეტი ონკანები მოიპარეს. გამოძიება მიმდინარეობს და საქმეს ფოთის პოლიცია აწარმოებს. ჩვენ ორჯერ მივმართეთ შინაგანთაკეთების სამინისტროს ფოთის სამმართველოს. ამჟამად ეს არის ძიების პროცესში. პარალელურად ჩვენ ვაკეთებთ ესე იგი აღდგენით სამუშაოებს. ალბათ სავარაუდოდ ეს ყველაფერი დამთავრდება სამი თვის განმავლობაში, რის შედეგადაც უკვე ნებისმიერ პოტენციურ აბონენტს, რომლებიც ცხოვრობენ ნაბადისა და კუნძულის უბანში, შეიძლება მოგმართონ განცხადები და დაიწყონ ჩვეულებრივი სამონტაჟო სამუშაოები. სოკარის ფოთის ბიზნეს ცენტრში ამბობენ, რომ სამუშაოების ტემპი არ შენელდება და წლის ბოლომდე ფოთი გაზიფიცირებული იქნება. Მეორე დღეა ფოთის მერიაში საჯარო მოხელები ატესტაციებს გადიან. მუდმივი მოქმედი კომისია საბოლოო დასკვნას ატესტაციების დასრულების შემდეგ დადებს. როგორც ჩაიარა დღევანდელმა დღემ, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Დღეს 10 წევრისგან დაკომპლექტებული მუდმივი მოქმედი საკონკურსო საატესტაციო კომისიის წინაშე შესყიდვებისა და მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის და ადმინისტრაციული ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლები წარსდგნენ. დღევანდელმა დღემაც მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. Пасухისგებლობის გზნობით ეკიდებიან თანამშრომლები, რომლებიც ასე ვთქვათ, გადიან ამ ტესტირებებს. Клиანად კომისიის წევრებიც მეტად გებულობენ აი ამ საკითხს და ხარვეზებიც სახეზეა. Და ასევე არის პლუსებიც და მინუსებიც სახეზე და ნორმალურად ტარდება რა მე ვიტყოდი ექსესების გარეშე. Სიმბოლი ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისად კომისიის წევრების რამდენ კითხვას და შესაბამისად ვიწევდა მასზე პასუხის გაცემა. რაც ხება იმას, შედეგი ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არა. ხო, საჯარო მოხელეთა ატესტაციები არ ჩატარდება. კომისიის ერთ-ერთი წევრის ირაკლი კაკულიას განცხადებით, ქალაქში ხოლმე პრემიერ-მინისტრს ელოდებიან. დღეისათვის სულ ეს იყო. მე ხვალამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.